გაუმარჯოს, მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ახალ არხზე. ამ არხზე მეგობრებო, თქვენ იხილავთ. რა გინდა ახლა, რას მოხვედით? ვიდეოს ვიღებ. არაფერი, აგერ დავждები ძმა, გიყურებ. და რას აგეთ? გამარჯობათ, მოგესალმებით. ბიჭო, ვიდეოს ვიღებ გამომწერებისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით. ვისთვის აკეთებ? რა გინდა, მაცალე რა გადაღება და თუ ზიხარ იჯექი. კაცი შვილი აქ არ არის და ვის უკეთებ? გამარჯობათ, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს ახალ არხზე. მოკლედ, როგორც ხედავთ, სახელის მოფიქრება. ხო, იმაზე ხო სახე გააძღე იმ არხს და მოდი იდი ნახვი ბრატ რა. გამარჯობათ, მოგესალმებით, როგორ ახართ? ხომ ხართ კარგად? რა ქენი იმ არხზე, რა ქენი? ანუ იწყებ, ხან მოხვედი, ხან წახვედი, ხან ისქენი, ხან ესქენი. იმას, რაც წინა ანუ რა გაუტრაკე საქმე ამ ხალხს, განვითარდება შენ მოგიტყან ყველა. შეეშვი რა, არ არის შენი საქმე, შეეშვი. რა გინდა? პროსტა მაინც ვერ ვამუღამებ, აი ვის ელაპარაკები, აი რა პონტია ეს, აი ზიხარ და ბაზრობ, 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 აი ვის ებაზრები პროსტა მაინტერესებს. თორე სხვა კი არაფერი ძმა. პროსტა ვერ ვამუღამებ, აი ვის ებაზრები ხოლმე რა. მაინც კაცი არ გიყურებს და. ბიჭო, როგორ ანუ არ ვცადო? თან ახლა ამ ახალ არხზე მიმდომა ბიჭო, ახალი არხი, შეცვალა ისა ვიზუალი. გაუმარჯოს, მოგესალმებით, როგორ ახართ? იმედია კარგად ხართ, იმედია ხოდზე ხართ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს ახალ არხზე. როგორც ხედავთ, სახელზე დიდი ხანი არ გვიფიქრია, მაინც ყველა ამას მეძახის და ბარემ არხსაც დავარქვათ. ამ არხზე თქვენ ნახავთ ვლოგებს, ძირითადად ასე დავიწყებთ მინიმუმ, რა გამოვა შენი ატეხილი იქნება. შეაფასებთ, როგორც წინა არხზე გითხარით, საიდანაც სავარაუდოდ აქ აღმოჩნდით. ვცადოთ. მე ვფიქრობ, რომ ალგორითმი გვაქვს არეული ყველაფერი იქნება ძველ არხზე. მიდი ბრატ, უეჭველი ალგორითმის მაგრამ ამაში რომ დავრწმუნდეთ და ზუსტად გავიგოთ ხო გიყურებ მე შენ, იმინდა ასე. კაი ძმა, ამისთვის საჭირო იქნება რავი, გადააჯვით ხო და ჩვენც გავტესტებთ. შეეშვი ბიჭო, შეეშვი, რა გინდა, მობრძანება ამ არხზე და არ არის ბრატ ეგრე საქმე, არა, არ შეუძლია, არ არის ეს ამის საქმე და რაც იცის ის აკეთოს, ხო შეიძლება, რაც იცი კაცმა ის აკეთო. აი რა თუ ჩემი ძმა ხარ რა. კაროჩე ძმა, მაშინ თქვენ იბაზრეთ და მე წავ რა იყო, იყავი ძმა ერთად. მერე რომ მივა, მერე იტყვი, აუ ხო ვიძახდიო. აი რა, შენც კაი გამაღლაებული ხარ. ამათ არ დაუჯერო. შენ გამოიწერი არხი, დაალაიქე ვიდეო და დავდებთ მალე ახალ ვლოგს. Peace.